მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ჩვენ მიმყოფები ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო და ეს იქნება თავისუფალი საუბარი ტაროსთან საჯარო გაშლა თქვენთვის. როგორ ხედავს თქვენს ცხოვრებას, თქვენს საფიქრალს, თქვენს ჩანაფიქრს, რასაც აპირებთ მომავალში, რას აპირებთ აი იმ წარსულიდან გამომდინარე რა გამოცდილებას მიგიღიათ თქვენ წარსულში, ვნახოთ. Და რამდენად გაქვთ თავი უკვე დაღწეული წარსულის ფიქრებისაგან და რამდენად აღარ ფიქრობთ წარსულს. აი ეს ყველაფერი მაინტერესებს და ალბათ თქვენს გაინტერესებს, იმიტომ რომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. წარსულზე ფიქრი მთლიანად ცვლის მომავალს, მთლიანად აფერხებს მომავალს. წარსულზე ფიქრი სტაგნაციაში აგდებს ადამიანებს. Აღარ ვითარდება წინ ცხოვრება გესმით, როცა ადამიანი წარსულზეა ჩაფრენილი. Ამიტომ, ჩემო მეგობრებო, ყოველი ახალი დაწყებული დღე ეს არის თქვენი მომავალი და ყოველი ახალი დღის სცენარი არის ჩვენს ხელთ. Აბა ვნახოთ ახლა, როგორ ხედავთ თქვენ ოშო ძენ ტარო? Როგორ ხედავთ თქვენ ახლა? Როგორ ხედავთ თქვენ ახლა ვნახოთ. Ძალიან მიყვარს ოშო ძენ ტარო. Da, თქვენც გიყვართ. Აი აქ ჩანს კომპრომისი. Ეს არის არკანი, როცა მეტნაკლებად უკვე დამშვიდებული ხართ თქვენ აი ამ წარსულის, ასე ვთქვათ, ქარბორბალებისგან, წარსულის ქარტეხილებისგან, წარსულში მიღებული ნერვიულობებისგან. Დამშვიდებული ხართ ახლა აწყობში. ხანდახან გეფიქრებათ ხოლმე, ხანდახან არა, უფრო ხშირად, იმიტომ რომ თავს არ განებებთ აი ეს მოგონებები, ეს აზრები, ეს ფიქრები, ეს ნეგატივი, ის ნეგატიური ადამიანები, ის ნეგატიური სიტუაციები, როგორ იყავით, რანაირად იყავით და ასე შემდეგ. აბა ვნახოთ, აქ ჩანს უკვე თქვენი აი უფრო მეტი მწვანე ფერი ჭარბობს აქ. Მწვანე ფერი კი ეს არის სიყვარულის ფერი, ეს არის დათმობის, მიტევების, კომპრომისის ფერი. Თქვენ თითქოს უტევებთ თქვენს წარსულს, თქვენ უტევებთ იმ ადამიანებს, ვინც გაგხვიათ აი ამ შარში, აი ამ უსიამოვნებაში, ვინც იყო თქვენს გვერდით და განერვიულებდა წლების მანძილზე. Თქვენ აღარ გაქვთ მათ მიმართ აი ეს რაღაცა სიბრაზე, იცით, იმდენად ხართ უკვე დაღლილი და აი ამ თავისუფლებით თქვენ ტკბებით, ასე ვთქვათ, რომ ეს ყველაფერი არის უკვე წარსულში და რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან კარგი. Თქვენი განწყობა ახლა, სამომავლო თქვენი განწყობა. Აი ნახეთ, თქვენ ჩანხართ აი აქ დაფიქრებული, ასე ვთქვათ, აფასებთ იმ თქვენ წარსულსაც, წარსულიდან თქვენ გამოიტანეთ თქვენთვის სასარგებლო ნიუანსები და სასარგებლო რაღაცები, რაც თქვენ დაგეხმარებათ მომავალში სწორი ნაბიჯების გადადგმაში. გადაფასებას ახდენთ ბევრი რამისას. Თქვენი ნაბიჯებიც არ მოგწონთ. რაღაცა ნაბიჯები არ უნდა გადაგედგათ კონკრეტულ პიროვნებასთან ან კონკრეტულ სიტუაციაში. ამას ყველაფერს აცნობიერებთ და თვლით, რომ ეს ნაბიჯები იყო შეცდომა და რომ ამ შეცდომას აღარ დაუშვებთ. ეს არის უკვე წარსული. წარსულის არკანია მოვიდა. მთვარე ტაროში არის წარსული. ვისაც აინტერესებს ტაროს სწავლა, შეგიძლიათ მიყუროთ და ისწავლოთ, იმიტომ რომ ჩემი ყოველი ტაროს საჯარო გაშლა ეს ფაქტიურად გაკვეთილია. გაკვეთილია და თქვენ შეგიძლიათ აი ამ ტაროს საჯარო ვიდეო გაშლებიდან ისწავლოთ ტაროს გაშლა. ამას იმიტომ ვამბობ, რომ შემოვიდა რამდენიმე წერილი ტაროს სწავლასთან დაკავშირებით, მოსურნეების წერილები შემოვიდა. Ხო, ნახეთ გამოცდილების მიღება. Აქ ამოვიდა ესეთი არკანი გამოცდილების მიღება. იცით რა არის? ეს არის ძალიან ისეთი ენერგიები, რომელიც არის თქვენში ჩახშობილი, თქვენში არის დაგროვილი გესმით. ეს არის სიბრაზე, წყენა, საკუთარი თავის თვით გვემა თუ სხვის მიმართ ბრაზი. Მოკლედ ეს თქვენ უნდა გაუშვათ, განთავისუფლდეთ ამისგან გესმით. გამოცდილების მიღება, კი ბატონო, გამოცდილება რომ მიიღეთ, ეს კარგია, მაგრამ გამოცდილების მიღება ეს არ უნდა იყოს სიბრაზე, ხო, საკუთარ თავზე სიბრაზე. Თუ დაუშვათ, არ მოგეწონათ თქვენი რომელიმე ნაბიჯი, უნდა აპატიოთ საკუთარ თავს და გაუშვათ. გაუშვით წარსულში ყველაფერი. Იმიტომ რომ უცოდველი და
შეუცდომელი ადამიანი არ არსებობს, შემომეგობრებო, არ არსებობს შეუცდომელი ადამიანი. Ვინც ამბობს, რომ შეცდომა არ დაუშვია და არაფერი არ დაუშავებია, ის უკვე შეცდომას უშვებს მაია, აი ამ ლაპარაკით. Იმიტომ რომ ასეთი ადამიანი არ არსებობს. Აბა ვნახოთ შემდეგ რა ჩანს. Აი ნახეთ, ისევ გამოჩნდა თქვენი ჩაფიქრება. Თითქოს დრო და დრო წაგიღებთ ხოლმე რაღაცა ფიქრები, რომ აი ეს როგორ იყო, რანაირად იყო, რატო იყო ეს ყველაფერი. Ეს ყველაფერი არის დაკავშირებული თქვენს ემოციებთან, თქვენს ნერვულ სისტემასთან და კარგი იქნებოდა ერთი რამდენიმე სეანსი დაუშვათ ფსიქოლოგთან, გაგებოთ კარგი ფსიქოლოგი ესე. ამოარჩიეთ და მიდით გაესაუბრეთ, განთავისუფლდეთ, ამოყარეთ თქვენგან აი ეს დარდია თუ რაც არის. ნახეთ, როგორ ჩანხართ, აი დაღლილი, ემოციებით დაღლილი ადამიანი. ემოციები ძალიან ისეთი თემაა, შეიძლება ემოციებისგან ისე დაიღალოს ადამიანი, რომ რა ვიცი, ეგონოს, რომ ძალიან ფიზიკურად იმუშავა. იმიტომ რომ ფიქრში ძალიან დიდი ენერგია იხარჯება, ძალიან დიდი. არ ქონიათ ასეთი შემთხვევა, რომ ძილში მაგალითად მთელი ღამე სუსიზმრებში გაგიტარებიათ და მეორე დილით დაღლილი გაგიღვიძიათ? არ ქონიათ ესეთი შემთხვევა? აქედან გამომდინარე, ჩემო მეგობრებო, ესე იგი, ფიქრში ძალიან დიდი ენერგია იხარჯება. აბა ვნახოთ ერთი, თქვენ რა მოგიტანათ წარსულმა? რა სიკეთე მოგიტანათ წარსულის, აი ამ წარემწარე გაკვეთილებმა? ვნახოთ წარსულის, აი ამ გამოცდილებებმა რა სიკეთე მოგიტანათ? ნახოთ, კი ბატონო, მშვენიერი, დაინახეთ. მშვენიერი სიკეთე მოგიტანათ. ამ სიკეთემ, გესმით, ამ სიკეთემ თქვენ შეგძინათ მეტი თავისუფლება. უფრო გაძლიერდით, უფრო დარწმუნებული გახდით საკუთარ ძალებში და საკუთარ თავში. და რაღა თქმა უნდა, თქვენ რომ ადრე იყავით, აი ესეთი რაღაცა შებოჭილობა რო ქონდათ, ეხლა უკვე საკუთარ თავს აძლევთ უფლებას, რომ როგორც თქვენი თანატოლები თუ თქვენი მეგობრები თუ როგორც სხვა ადამიანები, თქვენც ისე არ ხეინათ იყოთ თავისუფლად, გაშალოთ ასე ვთქვათ ფრთები და იყოთ თავისუფლად. თავისუფლებას არაფერი არ შეედრება. თავისუფლებას არავის არ უნდა დაემორჩილოთ. არავის და არავის არ აქვს უფლება, რომ ვინმე დაემორჩილოს. აბა ვნახოთ ახლა თქვენი გამართლება. თქვენი გამართლება, ჩემო მეგობრებო, ისევ და ისევ ამოდის გამოცდილებები დრო და დრო თქვენი გამოცდილებები, როგორც აი გამოჭედილი გაქვთ ტვინი ამ თქვენი, იცით რა არის, ესეთი რჩევა მაქვს მე თქვენთან, რომ აუცილებლად უნდა გაინთავისუფლოთ თავი აი ამ ბალასტი მოსაშორებელი ფიქრებისგან. საკუთარ თავს უნდა მიუტევოთ, უნდა შეგეცოთ საკუთარი თავის მიტევება და გაუშვით წარსულში, რაც არ უნდა იყოს დანაშაული. თქვენ ხო ახლა აცნობიერებთ თითოეულ თქვენ დანაშაულს? ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ თქვენ მოეგეთ გონს უკვე ხო იგივე დანაშაულს, იგივე ცოდვას, იგივე შეცდომას თქვენ ხო აღარასოდეს აღარ დაუშვებთ. შეიძლება სარკეში იყურებოდეთ და საკუთარი თავის დანახვა არ გინდოდეთ. აპატიეთ საკუთარ თავს, აპატიეთ რამდენადაც თქვენ უკვე აცნობიერებთ ამას ყველაფერს. თქვენ რომ აცნობიერებთ, ეს იმას ნიშნავს, რომ სამყაროც პატიობთ თქვენ გესმით. თქვენ უკვე ისე გაიზარდეთ სულიერად, რომ თქვენ შეგიძლიათ ეს ნათლად დაინახოთ თქვენი მცდარი ნაბიჯები. ხო გესმით? აი ესე, აი აქ ისევ და ისევ ჩანს აი ეს თქვენი მდგომარეობაში ყოფნა. თქვენი ახლანდელი მდგომარეობა, ეს არის ძალიან ისეთი ღრმა სულიერი მდგომარეობა. აბა ვნახოთ ერთი მომავალს, როგორ ხედავს. იმედია, რომ მომავალში აღარ გამეორდება აი ეს ფიქრიანობა. მომავალში როგორ ხედავთ აბა თქვენს ამ მდგომარეობას? მომავალში, მომავალი ჩანს ბევრად უფრო კარგი, იმიტომ რომ დრო ყველაფრის მკურნალია, ჩემო მეგობრებო. დრო ალაგებს ძალიან კარგად ყველაფერს თავთავის ადგილზე. აი ნახეთ, სამი არკანი ამოვიდა, სამი ერთმანეთზე უკეთესი პროგრამა შედგა. თქვენი სამომავლო ბედნიერება ეს ჩანს. ნახეთ, ხედავთ, აგრეთვე კომპრომისი, საკუთარი თავის მიღება, როგორიც ხართ, რანაირიც ხართ. აი ნახეთ,
საკუთარ თავის მიღება როგორ იცხართ, რანაირ იცხართ და საკუთარ თავს აძლევთ უფლებას რომ გაიხაროთ უბრალოდ. Იგივე შეცდომებს თქვენ არასოდეს აღარ დაუშვებთ, რამდენადაც აცნობიერებთ თქვენს ყოველ გადადგმულ ნაბიჯს, ყოველ გადადგმულ მცდარ ნაბიჯს. Როცა თქვენ ეს ნაბიჯები გადადგეთ, მაშინ თქვენ არ ქონდათ ეს გამოცდილება. Გამოცდილებაი ამიტომ არის კარგი. Გამოცდილება როგორც ვაქცინა ისე მოქმედებს ჩვენზე. Აქცრის და სხვა დროს აღარ ვუშვებთ იგივე შეცდომას, ხო ხვდებით? Ამიტომ გამოცდილებებს არ შეგეშინდეთ. Გამოცდილება ეს არის სამყაროს მიერი გაკვეთილი, რომელიც ჩვენ გვასწავლის სწორი ნაბიჯების გადადგმას. Აი ჩემო მეგობრებო, სამომავლოდ თქვენი პროგრამა ასე გამოიყურება. Შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ თქვენს მობილურებში. Ვისაც ბედნიერი მომავალი გინდათ, განეწყვეთ რწმენით, განეწყვეთ იმედით, რომ ყველაფერი კარგად იქნება და მართლაც ასე იქნება. Თავარია რომ თქვენ არ დაიტოვოთ გონებაში და გულში აი ეს უარყოფითი მომენტები, რაც თქვენ გახსოვთ წარსულიდან. Მიუტევეთ ყველას, შეიყვარეთ საკუთარი მტერიც კი, აპატიეთ, მიუტევეთ, ჩაიხუტეთ გულში თუ შეგიძლიათ, დაუმეგობრდით, იმიტომ რომ ყველაზე კარგი მეგობარი არის მტერი. გესმით, ყველაზე კარგი მეგობარი. Შეიძლება ახლა თქვენ არ დამეთანხმოთ, მაგრამ ასია, ჩემი გამოცდილებიდან ასია. Არ ვიცი, ჩემი გამოცდილებიდან ასია. მტერი უნდა დაიმეგობრო, თუ გინდა რომ საუკეთესო მეგობარი გახდეს თქვენი. აი ასე. Დიდი მადლობა რომ ჩემთან ერთად იყავით, დიდი მადლობა რომ თავიდან ბოლომდე მიყურეთ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება, შეაფასეთ ვიდეო და ლაიქეთ. Თითოეულ თქვენ ლაიქს მოწონებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. Თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599-577-343. Ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.